Bénère, Matébouléme, Bâtonneur, Yézoué, Commissaire, Bénère, Matébouléme, Bâtonneur, Premier Ministre. Militaire, Admiral, Sahomébit, Sahapio, Sécurissi, Sahébit. Dresschen. Moditriet. Émissatrice, l'homme, Viseïmot, Is, Maulena, Ras, Kouchin Mohta, Evrot, Commissium, Miro, Dadien, Ileba, Grom, Sakartuel, Kadadda, Tidina Bidji, Europiske, da Meminda, Magaxenotrum, Esaris, Tidi Mirceva, Tidi Zeymi, Tseli Kartveli Halkisa, Tamat Shoris, Sakartvelo Sekresiisa. Unda itqvas rom didi xania sakartvelos konda da aqs survili iqos evropis strukturebis tsevri monatsili da amashi miqtseulia დიდი შედეგებიც გვაქვს ამის შესახებ. ჩვენ გვაქვს ჭიდრე კავშირი სხვადასხვა ქვეყნებთან, ეკლესიებთან, ვატიკანთან. მე მივიღე მისი უწმინდესობა ივანე პავლე მეორე აქ ამ დარბაზში. მე ვიყავი სტუმარი რომის პაპისა. ჩვენ გვაქვს ჭიდრო კავშირი პროტესტანტულ ეკლესიებთან. მე კონდა შეხვედრა მის უდიდებული სობასთან, დედოფალ ინგლისის დედოფალთან. ასე რომ ჩვენთვის ეს ახალი არ არის, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ გაწევრიანება და უფრო მჭიდრო კავშირი ბევრ პასუხისმგებლობას გვაკისრებს. ჩვენ ფიქრობთ არამარტო იმაზე, ევროპა რას მოგვიტანს ჩვენ. ჩვენ ფიქრობთ იმის შესახებ, ჩვენ რას მოუტანთ, რას შევიტანთ ევროპაში. უნდა ითქვას, რომ საქართველო უძველესი კულტურის ქვეყანაა. მეოთხე საუკუნეში ქრისტიანობა უკვე იყო საქართველოში სახელმწიფო რელიგია. მეოთხე საუკუნეში ითარგმნებოდა სახარება, იქმნებოდა ლითონის და სხვა ნივთები, იწერებოდა წიგნები და ეს ყველაფერი უნდა იყოს შენარჩუნებული
Chaîne Medigwak sur Europa. Aramarto Mogwitans. Beur Siketas. Aramadais of Chos Kulturas. Da Amisi Medit. Chaîne Halkizei Mops. Da Meminda. Განსაკუთრებული მადლობა მოგახსენოთ თქვენ, რომელსაც აქვს დიდი წვლილი ამ დიდ საქმეში. Მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმები ბატონ პრემიერ-მინისტრს და გილოცავთ ამ დიდ მოვლენას. Რომლისთვისაც ჩვენ მადლობელი ვართ. Თქვენ უწმინდესობა, ბატონ ელჩო, უპასო საზოგადოება, მე მინდა პირველ რიგში ჩვენს პატრიარქს გადაუხალ დიდი მადლობა ჩვენი მიღებისთვის, ამ ულოცვისთვის. თქვენ უწმინდესობა, თქვენი ჩართულობა სახელმწიფოებრივ საქმეებში არის უაღრესად დიდი მნიშვნელობის. Მე ძალიან კარგად მახსოვს გასულ წელს, მაშინ როცა ჩვენმა სახელმწიფომ ხელი მოაწერა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, ჩვენ ერთად ვიზეიმეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი ისტორიული თარიღი 27 ივნისი. და მაშინ ქართულმა ხალხმა მოისმინა თქვენი დალოცვა, რაც არის უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენთვის. Გუშინ ევროკავშირმა გადაწყვიტა, მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები იმსახურებენ მოგზაურობას ევროკავშირში ვიზების გარეშე. Მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან დიდი აღიარება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მიღწევების, ეს არის დაფასება. Მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ერი ნამდვილად იმსახურებს ამას, იმსახურებს იმას, რომ ყოველგვარი ბარიერების გარეშე ვიმოგზაუროთ და ბევრი კარგი საქმეები ვაკეთოთ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენი მომავალი თაობებისთვის. რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად ვიზიარებ თქვენს სულისკვეთებას იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი მდიდარი კულტურით, ჩვენი ფასეულობებით უნდა გავხდეთ ევროსტრუქტურების წევრი. Და ჩვენ ასეც ფიქრობთ, ასეც მოქმედებთ. Მე აქვე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ევროკავშირის ელჩს საქართველოში, ბატონ ჰერმანს, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ნამდვილი გულშემატკივარი. მე მინდა ასევე ყველას გადაუხადო მადლობა, რომელმაც ვინც ამ საქმეში, ამ პროცესში მიიღო მონაწილეობა. Მთელი საჯარო სტრუქტურების წარმომადგენლები იყვნენ ჩართული ამ პროცესში. და ასევე მინდა თქვა, რომ ფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ვინაიდან სწორედ რაღაც ახალი, ფიქრობ, ახალი ეტაპი იწყება ჩვენ ცხოვრებაში. ევროკავშირის გარდა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენს მოქალაქეებს უნდა მიეცეთ საშუალება იმოგზაურონ ვიზების გარეშე, ასევე სხვა ქვეყნებშიც, ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებშიც, შორეულ სახელმწიფოებშიც. ჩვენი მთავრობა, ჩვენი სახელმწიფო ამის მისაღწევად ყველაფერს გააკეთებს. მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს უწმინდეს დიდი მადლობა გადაუხადო თანადგომისთვის და დალოცვისთვის. მადლობთ კიდევ ერთხელ, ბატონო ელჩო. Your Holiness, Mr. Prime Minister, I feel that Premier, ჩვენთვის დიდი პატივია ეს მოწვევა აი ამ მნიშვნელოვან თარიღთან დაკავშირებით. Და ყოველთვის თქვენ უწმინდესობა, როცა მაქვს საშუალება პირადად შევხვდეთ, ძალიან თბილ ცნობებს აღძრავს ის ფაქტი, რომ შემიძლია პირისპირ გესაუბროთ.
ჩვენ საკმაოდ კარგად ვიცით ის ინდივიდუალური შესახებ, რომელიც საქართველოს შეიტანა ევროპულ კულტურასა და ცივილიზაციის განვითარებაში და შექონდა ეს ძველი საუკუნეების განმავლობაში. Და ჩვენ ასევე საკმაოდ კარგად მოგვეხსენება იმ მნიშვნელოვან როლზე, რომელიც საქართველოს ეკლესია ითამაშა აღნიშნულ პროცესში. თქვენი ქვეყნის უგრძელესი ისტორიის განმავლობაში. ჩვენ საკმაოდ კარგად ვიცით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და რა წარმოადგენს სულიერი მემკვიდრეობა. Და ამ ჯგილში თქვენ უწმინდესობა დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ თქვენი ძალისხმევისთვის, თქვენი მხარდაჭერისთვის, რომელიც თქვენ უზრუნველყავით იმ თვალსაზრისით, რომ საქართველო გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. და მე ყოველთვის ასევე ვგრძნობდი იმ დინამიკას, რომელიც გამოარჩევდა ჩვენ თანამშრომლობას საქართველოს მთავრობასთან, ბატონ პრემიერ ირაკლი ბარიბაშვილთან აღნიშნული ბიზნეს მისაღწევად. ეს გახლავთ მნიშვნელოვანი ეტაპი, რადგანაც მას უზარმაზარი იმედი მოაქვს. ევროკომისიის ანგარიში, რომელმაც პოზიტიურად შეაფასა საქართველოს მიღწევები, უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი გახლავთ უვიზო მიმოსული შემოგებისათვის. ის გზა, რომელზეც ჩვენ ახლა შევდექი, ძალიან მნიშვნელოვან წილად ითხოვს თქვენ პოზიტიურ შეფასებას, რეკომენდაციებს და რა თქმა უნდა მხარდაჭერას. საფუძვლად მოვხდები განსაკუთრებით რომ ეს ხენ ეს გახლავთ ის რაც რეალურად საქართველოს გულში წევს ის რაც თქვენ დღეს გაგონეთ